მეც არ ვიცი, დიდი ხანია რა წერა შემოვიცე. რომელი ხარ? ბიჭო, გამაგული ვარ. მარსელო ვარ მოგრგოლ. ესე 10 მილიონი დააფასენ იქ ჩვენთან. რომელის გინდა იყავი ჩემი ძმა, რა იყო, რა რა რას გულისხმობ რა, ვერ ვხვდები ვერაფერს. გარიხარ. ვერ ხვდები? ვერა? თუ არ გინდა რომ მიხვდე. რავი, ვერ ხვდები, რას გულისხმობ? კაი, გაბაგული ხო ხარ? კი. ასე რომ მოგადგე უკან და ესეთი ილეთები გიკეთო. მერე მიკეთე, რა პრობლემაა? და პახო თუ ვიძახო. გაგისწორდება? როგორ იძახო? 13. ვერ გაიგე? რატო ყვირიხარ? დაწყრა. არა, მიკროფონი მაქვს დაბუსტული. მესმის, გისმენ. დაბუსტული მიკროფონი არ შეიძლება. არა, რა გარიხარ. რატო უნდა ამდენი ლაპარაკი უთხარი რომ უზრდელი აქვს იო. უზრდელი ვარ, ბანი დაადი. აბა რა ხარ ბიჭო, როგორ იქცევი? ადმინ ბანი დაადი ამას შეურაცხყოფაზე. უზრდელი ხარო, 10 დღიანი ბანი დაადი. უზრდელი შეურაცხყოფა არა, ჩემი ჩესტია. შეურაცხყოფა არა, არა, ჩესტია. მომისმინე, ბანი ვისთან დაადი, ადმინ ეხავე, ვიდეო მაქვს ყველაფერი. ამბობ მაქვს ეს სიტყვებს, ვინაა უზრდელი? ადმინ ბანი დაადე, თორე გაგისაჩივრებ ადმინ. ვაკექს ძმა. რა ისინი არ თუ არაფერი. იქ ამას მოხვდა იგი ჩატის იგი ბანი? ბიჭებო ერთი ოთხი კაცი.